კრონებში გავუბის. და ჯეგეს ასეთშე რა. რა. ორივე შეძლოთ რო თავს. ხო. მაგრამ ის კიდე რაღაცაა. რას რაღაცაა? აი ვიბრაცია. გავზომავ მე, მაიც მორჩეს. ესე ეს მინუსი ჩავა და გაჩერდება თუ კიდე ჩავა. არა, ერთი ციკლი, ანუ 1 მმ და პროსა მოკაცავს რა, ეხა რა, ვიზუალს დაგვანახა. ავიდა ზემოთ. ვიქ სხვადასხვა დააკვირდი იქ სამხარეს მაგარი სუფთა გააკეთა აქეთ დაჯიჩქინა რა ცოტა სადა დაჯიჩქინა ეს რა ეს რაღაცებია რა კლიპი გააკეთე ხა ეს პოსტა მოუწმინდა და გავზომავ რა ერთი ნახავ ზომებში რამდენი დაშტერა კი ბატონო ხაცი აქვს